ზოგჯერ მოახლეა, ზოგჯერ სადგურის უფროსი. შეიძლება ემიგრანტი ქალის როლი შეასრულოს, ან სულაც რომელიმე ზღაპრის გმირის. 97 წელს დაამთავრა პირველი საშუალო სკოლა და ჩაობარი თეატრალურ ინსტიტუტში. მე ვიყავი ფეხბედნიერი, იცი, იმიტომ რომ მოხდი ისეთ მეტრთან, შალვა გაწერელია, ისეთ რეჟისორთან, რომ საოცნებო რეჟისორთან. მქონდა გარკვეული შემოთავაზება, რომ ყოფ დარჩენილიყავი დედაქალაქში, მაგრამ რატომღაც ესე ჩავთვალე, რომ მე ახალციხელი გოგონა, დიახ, უნდა წავიდე ჩემს რაიონში და ვემსახურო ჩემს რაიონს და ჩემს ხელოვნებას. ამაყობს, რომ 30 წლის განმავლობაში მესხი მაყურებლის წინაშე 87 გმირი ითამაშა. ტრაგედიაც მითამაშია, მელოდრამაც მითამაშია, კომედიური ხასიათის როლებიც მითამაშია. საკმაოდ ცოტა უხერხულია საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ ამიღია საუკეთესო ქალის როლის შესრულებისთვის პრიზი. მსახიობს იცი რა ასოლთქმულებს, აი ეს პრიზები და მაყურებლის ტაში. პირველი როლი ლავრენიევის 51-ში მარიუტკა იყო. პირველ სპექტაკლს, პირველ ნაბიჯს ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ აიტაცებს მაყურებელი, იცი, როგორ განვითარდები. იტყვიან შენზე ცუც თუ კარგს და საეტაპო, რითაც თავი ძალიან მომაქვს და ძალიან ამაყევარ. ეს იყო, როდესაც ბატონმა ზორასი ხარულძემ დადგა ჩვენს თეატრში ანტიგონე და რომელმაც განაცხადა, რომ მე მყავს თეატრში ანტიგონე. ხანდახან თამაში თითქმის ცარიელ დარბაზშიც უხდება. იხსენებს, რომ ერთხელ დარბაზში მხოლოდ 4 ადამიანი იჯდა, მაგრამ ისე ითამაშა, როგორც ავსე დარბაზში. მე თვითონა ვარ ესეთი ბუნებით, რომ მე ვიხარჯები. ვერც დავილაპარაკე. ხო იცი მაგათმა, როგორ იციან კიბეზე ჩარბენ. რამდენიმე თვის წინ სერიალ ჩემი ცოლის დაქალებში მსახიობის პირველი კინოდებიუტი შედგა. მეტად ჩემი შვილი შემოაღებდეს კარებს. თავიდან ძალიან დავიბენე და ცოტა როდესაც კამერის წინ გახარ, რაღაც დაძაბული ხარ. ისე რაც არ უნდა ნიჭიერი მსახიობიყო, რაც არ უნდა გამოცდილიყო, მაინც თავისი რაღაცა აქვს კამერას, როდესაც პირდაპირ ეთერში ისე უნდა დაჭდე და უნდა წაიკითხო რაღაც ტექსტი. ფეხის გადადგმა უკვე ჩემი და მომეხსნა ყველანაირი კომპლექსი და მივხვდი, როგორ უნდა მეთამაშა. იცი რამდენი სურათი მაქვს კიდე ეს ჩემი. უფრო თეატრის ცხოვრებით ცხოვრობს. სახლის საქმეებისთვის იშვიათად იცლის. მაგრამ შინ მისვლას მაინც ყოველთვის ჩქარობს. მორფი ვარ სახში, რატო იცი, რაც ეს პატარა გაჩნდა ჩვენს ოჯახში, მე სხვაგან უკვე თითქოს აი რაღაცა მიცახეს, იცით, არ შემიძლია უკვე ამ ბავშვის გარეშე. თეატრისგან განსხვავებით პირადზე ბევრს არ საუბრობს. ამბობს, რომ არ გამომართლა. მაგრამ გულში მაინც რაღაცა ტკივილი რჩება, როცა რაღაცას ვერ აღწევ პირად ცხოვრებაში, მაგრამ არაუშავს. აი თეატრია ყველაფერი, ღირს, დიახ, თეატრისთვის ცხოვრება.